ბატონო ბექა, მოგესალმებით. პირველ რიგში ამ პლატფორმასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად რომ გვიამბოთ, რას გულისხმობს და რა არის მისი მიზანი? დიახ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. როგორც მოგეხსენებათ, ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა სპეციალური პორტალი, აპლიკაცია, ეგრეთ წოდებული COVID საშვი, რომელიც ორი მიმართულებით არის სარგებლიანობის მომტანი. პირველი, ეს ბიზნეს ობიექტებს აძლევს იმუშავ საშუალებას, რომ იდენტიფიცირება მოახდინოს მის კონკრეტულ სივრცეში ვიზიტორის COVID სტატუსის, ის არის მწვანე თუ ვერ აკმაყოფილებს გარკვეულ მოთხოვნებს, და მეორე მხრივ მომხმარებლებს აძლევს იმის საშუალებას, რომ იმ შემთხვევაში თუ განსაზღვრული იქნება მწვანე ზონები, მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოში მიიღოს ის მომსახურება, რომელიც მისთვის სასურველი არის. ეს ორი მიზანი არის, რის გამოც უკვე ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან შეიქმნა შესაბამისი აპლიკაცია, და აპლიკაცია, როგორც მოგახსენებათ, უკვე არის სარგებლიანობის მომტანი. პირველ ეტაპზე ეს არის სარეკომენდაციო ხასიათის და ეტაპობრივად იმის მიხედვით, თუ როგორ მოხდება მისი დანერგვა ბიზნეს სექტორში, საბჭო განიხილა შემდგომ გადაწყვეტლებებს. ბატონო ბექა, ამ სისტემის დანერგვისადმი თუ გამოთქვეს უკვე დაინტერესება გარკვეულმა ბიზნეს სუბიექტებმა და თუ დაიწყეთ მათთან უკვე კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით? დღეს გამართა პირველი შეხვედრა. პირველი შეხვედრა ჩვენ გავმართეთ სარესტორნო ბიზნესთან, ვინაიდან, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ფაქტობრივად უკვე ორი წელია ვახორციელებთ COVID პროტოკოლზე ზედამხედველობას სხვადასხვა უწყებებთან ერთად, და სარესტორნო ბიზნესი ამ პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რისკის შემცველი. გავლენა იქიდან, რომ ადამიანების გაზრდილი მობილობა არის სწორედაც რომ ასეთ ადგილებში, და შესაბამისად ვირუსის გავრცელება ხშირად არის დაკავშირებული ასეთ ადგილებთან. ამიტომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა პირველი სიმბოლურად იყო სარესტორნო ბიზნესთან, რომელთანაც ალბათ დანერგვის კუთხითაც იქნება ყველაზე მეტად ესეთი საინტერესო თავად რესტორნების მხრიდან. რატომ? იმიტომ რომ მათი მხრიდან ასევე გამოიკვეთა ინტერესი და ჩვენც მზაობა გამოვხატეთ, რომ საბჭოსთან ამ წინადადებას განვიხილავთ, რომ თუ მოხდება მწვანე ზონების განსაზღვრა და რესტორანი გადაწყვეტს, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინირებული ადამიანებისთვის ან შესაბამისი COVID სტატუსის მქონე ადამიანებისთვის საფუნქციონირებს რესტორანს, ის მიიღებს გარკვეულ შესაძლებლობა მიიღოს გარკვეული შეღავათები, როგორიც არის თქვა სამუშაო დროის გახანძლიობა და ასე შემდგომ. დღეს თქვენ იცით, რომ 10 საათამდე ფუნქციონირებს მხოლოდ და მხოლოდ რესტორანი, მაგრამ თუ COVID მწვანე ზონებს განახორციელებს და გააკეთებს რესტორანი, არ არის გამორიცხული, რომ ეს შეზღუდვები იყოს მოხსნილი. ამაზე ცხადია, რომ გადაწყვეტლება საბჭომ უნდა მიიღოს. გარდა ამისა, თქვენ იცით და მოგესალმებით, რომ რესტორნების მიმართ სხვადასხვა ტიპის შეზღუდვები არსებობს პროტოკოლით განსაზღვრული, უკვე დიდი ხანია, და ამიტომ თუ რისკი იქნება შემცირებული და შემცირება გამოიხატება იმ შემთხვევაში, თუ მწვანე სტატუსი აქვს მინიჭებული მომხმარებელს, მწვანე სტატუსის მინიჭება ხორციელდება რამდენიმე გზით, ეს არის თუ ორჯერადად ვაქცინირებული ადამიანი, თუ გადატანილი აქვს COVID-ი ბოლო 6 თვის განმავლობაში, თუ გატესტილი არის PCR მეთოდით ბოლო 72 საათის განმავლობაში ან სწრაფი ტესტით ბოლო 24 საათის განმავლობაში, ასეთი ადამიანი აკმაყოფილებს მოთხოვნებს და ეს იძლევა გარკვეული გარანტიების და ბენეფიტების მიცემის საშუალებას. ბატონო ბექა, ამ სისტემის გამოყენება სად არის შესაძლებელი? მხოლოდ რესტორნებში თუ სხვა ბიზნეს ობიექტებსაც შეუძლიათ რომ ისარგებლონ ამით? ვინაიდან აპლიკაცია უკვე ხელმისაწვდომია, ჩვენ ეტაპობრივად ვიწყებთ ბიზნესთან შეხვედრებს იმისთვის, რომ გავაცნოთ, თუ რას იმსახურება აპლიკაცია, რა არის მისი მიზანი და რა სარგებლობა შეიძლება მოიტანოს როგორც ბიზნესისთვის, ასევე მოქალაქისთვის. პირველი შეხვედრა გავმართეთ რესტორატორთა ასოციაციასთან, თუმცა ამასთანავე გეგმავთ ყველა სხვა ბიზნეს ობიექტებთან სექტორული მიმართულებით შეხვედრას. მაგალითად, სასტუმროებთან დაკავშირებით, სტუმარმასპინძლობის სექტორი ზოგადად არის ის ადგილები, სადაც ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით გარკვეული გამოწვევები დღემდე არსებობს. ამიტომ პრიორიტეტში ცხადია, რომ ესეთი სექტორები გვყავს, თუმცა მისი დანერგვის საშუალება და შესაძლებლობა იქნება აბსოლუტურად ყველა დაინტერესებულ პირს, ყველა დაინტერესებულ ბიზნეს სუბიექტს და სექტორს. ამიტომ შეხვედრები პერიოდულად გაგრძელდება ამასთან დაკავშირებით, და გვაქვს იმედი, რომ ის ბენეფიტები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ამ აპლიკაციის მეშვეობით, ბიზნეს ადეკვატურად იქნება აღქმული, ჩაერთვებიან ამ პროგრამაში, ვინაიდან ამ ეტაპზე, როგორც მოიხსენებათ, არის სარეკომენდაციო ხასიათის, და ეს ამასთანავე ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის იქნება კარგი გზა, ვინაიდან ერთის მხრივ უსაფრთხოების მაქსიმალური გარანტია იქნება, ხოლო მომხმარებელი ამ შემთხვევაში, რომელსაც სურს, რომ უსაფრთხო გარემოში მიიღოს გარკვეული სერვისი, აბსოლუტური გარანტიით მწვანე ზონის არსებობის შემთხვევაში მიიღებს ამ სერვისს.
Abatana beka molodine bi shesakhebats rom gvetkhrat rogoria molodinebi am platformastan dakavshirebit randomadelodebit rom gaamartlebs da upro datsqlebit rom guiambot gaamartlebis shemtkhovashi sheizleba tu ara dadebita daisakhos epidemiologiur kveqanashi shekmnil epidemiologiur vitarebaze. ცხადია რომ ეს მოლოდინები არის დადებითი ჩვენი მხრიდან და ამის ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს ზოგადად დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ბიზნესთან და თქვენ ნახეთ ალბათ რომ მათი მხრიდანაც მოსაზრებები, კომენტარები, რომელიც გაკეთდა შეხვედრის შემდგომ იყო საკმაოდ დადებითი, ვინაიდან ის მიდგომა რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ამიმართულებით რომ ეს იყოს ბენეფიტის მომტანი თავის ბიზნეს სუბიექტისთვის და ეს ბენეფიტი რაში შეიძლება გამოიხატოს ხო დღეს როდესაც საათამდე აქვს რესტორანში შეზღუდვა, ცხადია რომ ის გარკვეულ მომხმარებელს კარგავს და ეკონომიკური აქტივობა ამით ნაკლები აქვს. ამიტომ თუ გარკვეულ შეღავათებს ამით ის მიიღებს, ცხადია რომ წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით ეს იქნება მისთვის საინტერესო. ამიტომ ეს საინტერესო რესტორნისთვის ფაქტორი, რომელიც ამ აპლიკაციის საშუალებით მას ეძლევა, გვაძლევს იმის მოლოდინს, რომ ისინი აქტიურად ჩართებიან ამ პროცესში. მეტიც, გარდა იმისა, რასაც სახელმწიფო თავაზობს ამ მიმართულებით, და მეტი შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე რესტორანმა უკვე საკუთარი ინიციატივით დაიწყო ყოველგვარი ბენეფიტის გარეშე ამ აპლიკაციის დანერგვა იმისთვის, რომ იზრუნოს მის დასაქმებულებზე, იზრუნოს გარეშე პირებზე, ვიზიტორებზე, რომლებიც კარკვეულ სერვისს და მომსახურებას იღებენ და ეს ცხადია მიემართება იქით, რომ თუ უსაფრთხო ზონები იქნება გათვალისწინებული, ეს მოიტანს დადებით ეფექტს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე, ვინაიდან თუ უსაფრთხო არის გარკვეული ღონისძიება, გარკვეული შეკრება და რისკები არის მაქსიმალურად უზრუნველყოფილი და გადაზღვეული, ეს იქნება ეპიდემიოლოგიურ თვალსაზრისით იმედის მომცემი, რომ ვირუსის გავრცელება არ მოხდება და მაქსიმალურად უსაფრთხო მოიქნება ასეთ ადგილებში შექმნილი. ბატონო ბექა, როგორც ვიცით, 10 აგვისტოდან გამკაცრდა მონიტორინგი დაწესებული შეზღუდვების აღსრულებაზე და თუ შეგიძლიათ მაყურებელს გააცნოთ, როგორია ინფორმაცია, რა სტატისტიკა არის, რა ტიპის დარღვევებს აწყდებით ყველაზე ხშირად? აი სიმბოლურია, რასაც ვამბობ და არ არის შემთხვევით, როდესაც პირველი შეხვედრა ჩვენ გავმართეთ რესტორნებთან, ჩვენ 10 აგვისტოდან განვახორციელეთ სხვადასხვა საზედამხედველო უწყებებთან ერთად 55000-ზე მეტი აქტივობა, რომელიც მოიცავდა ბიზნეს სუბიექტების შემოწმებას მთელი საქართველოს მასშტაბით, გაფრთხილებას, პროტოკოლით გათვალისწინებული მოთხოვნებთან შესაბამისობის დადგენას და სამწუხაროდ მოგვიწია ასევე დაჯარიმების გამოყენება რამდენიმე ათეული ბიზნეს სუბიექტის მიმართ და ასევე დაახლოებით 35-მდე რესტორნის დროებით ლუქის დადება, რაც მისი ფუნქციონირების შეწყვეტაში გამოიხატა იმის გამო, რომ დაფიქსირდა მასობრივი გასართობი ღონისძიებები, რომელიც უკავშირდებოდა სხვადასხვა სოციალურ ღონისძიებას, საზოგადოებაში დამკვიდრებულს ან და ეგრეთ წოდებულ ღამის კლუბთან დაკავშირებულ საქმიანობას. ამიტომ ყველაზე მეტი გამოწვევა მაინც ამ სექტორის მიმართ არსებობს და ამიტომ შეიძლება შეხვედრა დღეს მაგით მიემართებოდა და ეს ამ შემთხვევაში ეტაპობრივად მოგცემს იმის საშუალებას, რომ ერთის მხრივ ადაპტირების საშუალება მივცეთ უკვე ბიზნესს და ასევე როგორც შრომის ინსპექციას ახალი მოდელები, ახალი მეთოდები შეესთავაზოს ბიზნესს და კონტროლი ამ მიმართულებით, როგორც 10 აგვისტოდან ხორციელდება სოციალურ ღონისძიებებზე, დანერგვის შემთხვევაში განვახორციელებთ შრომის ინსპექციის მხრიდან. დღეის მდგომარეობით შეიძლება ითქვას, რომ დაჯარიმებულია დაახლოებით 60-მდე სუბიექტი, 10 აგვისტოს შემდგომ დღევანდელ დღემდე დალიქოლია 35-მდე და ჯამში განხორციელებულია დაახლოებით 55000-მდე აქტივობა სხვადასხვა საზედამხედველო უწყებების მიერ და თქვენიც რომ ამ პროცესში ჩართულია შრომის ინსპექციასთან ერთად სურსათ ეროვნული სააგენტო შემოსავლების სამსახური საპატრულო და კრიმინალური პოლიცია, მუნიციპალიტეტები და ასე შემდგომ, რომელიც ერთობლივი ძალისხმევით ვახორციელებთ ზედამხედველობას იმ რეგულაციების აღსრულებაზე, რომელიც დღეს დღეის მდგომარეობით ქვეყანაში დამკვიდრებულია.